ჩაასრულეთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? ოპოზიციის? ირაკლი ვანი გვარი დამავიწყდა, მაპატიეთ რა. კ, კ-ზე იწყება. კ. ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ვარ, გვარი დამავიწყდა. რომ დაასრულოთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? სულ ფეხზე ვკიდია ძალიან დიდი ბოდიში. რომ დაასახელოთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? კახა კალაძე ვიცი, კუპრაძე არ ვიცი. ირაკლი? არ ვიცი, ღარიბაშვილი? დაასახელეთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? არ არსებობს ეგეთი. არ არის. დაასახელეთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? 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 თქვენ დაასახელებთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარს. ირაკლი? არ ვიცი. აი რომ მიგანიშნოთ, ირაკლი კ-ზე იწყება პირველი ასო გვარის. არ ვიცი, ოპოზიციას არ რა ვიცი მე. არა ვარ მაგათი მომხრე და არ მაინტერესებს მაგ. დაასახელეთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? მაინტერესებს. არ ვიცი. ირაკლი? არ ვიცი, გეხვეწები. ირაკლი? რომ დაასახელოთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? არ ვიცი. უკაცრად. კ-ზე იწყება თუ გაგიგიათ. არ ვიცი. ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? არ მახსოვს. ირაკლი? არ იცით? არ ვიცი. რომ დაასახელოთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? არ ვიცი. კ-ზე იწყება გვარი, ისე კუ. არ ვიცი. დაასახელეთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? ირაკლი, არ ვიცი. კ-ზე იწყება გვარი, კუ. არ ვერ გეტყვით, არ ვიცი. არ გამარჯობა, დაასახელეთ ოპოზიციის მერობის კანდიდატის გვარი. ირაკლი? არ ვიცი. აი მიგანიშნებთ კუ. კუტუ ალბათ, არ ვიცი.